თბილისის სასულიერო აკადემიის დოქტორანტი გიორგი ჯულაყიძე შემოგვიერთდა სტუდიაში. გიორგი, მოგესალმები. მოგილოცავ პირველ რიგში. მოგესალმებით. მომავალს გასწროთ. კეთილი, დიდი მადლობა გიორგი. დავიწყოთ მოკლე მიმოხილვით და კარგი იქნება ზოგადად რა შეიძლება ითქვას მონაზნობის მნიშვნელობის შესახებ. მონაზნობის მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი არის. თუნდაც იმის აღნიშვნით დავიწყოთ, რომ მონაზნობა გულისხმობს ცხოვრების ისეთ წესს, როდესაც ადამიანი უარ სიტყვის ამ სოფლიურობაზე, ამ სოფელზე, წუთი სოფლის ამოვებაზე უარყოფს ამ ყოველივეს და როგორც სახარებაში მაცხოვარი მოგვიწოდებს ყველას, აიღებს თავის ჯვარს და ქრისტეს შეუდგება. აი ესეთები იყვნენ სწორედ ის პირველი მონაზვნები, ასე ვთქვათ, ვინც გაკვალეს ეს გზა ღვთისკენ მიმოვალი. და შესაბამისად ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც თავიანთი მთლიანად ქრისტეს მიუძღვნეს, მთლიანად ქრისტეს სასწლოდ, ასე ვთქვათ, გაამზადეს თავიანთი თავი და შესაბამისად ესენი არიან სწორედ მოწინავენი იმ სულიერ ბრძოლაში, რომელიც ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენ, რადგან მოციქული ამბობს, რომ ჩვენი ბრძოლა არ არის სისხლთან მიმართ და ხორცს და ამ ქვეყნიურ, ასე ვთქვათ, ძალებს არ ებრძვის მორწმუნე, არამედ სოფლის პრობელთა როგორც წერია, ანუ უხილავ ძალებთან არის ჩვენი შესაბამისად ეს ადამიანები, ანუ მონაზვნები არიან ისინი, რომლებიც ამ ბრძოლაში არიან წინამძღვრები. ისინი არიან პირველ ფლანგზე, ასე ვთქვათ, და ამიტომაც უდიდესი არის მათი მნიშვნელობა. ისინი არიან ყველაზე ახლოს ღმერთთან და შესაბამისად ღვთის შესახებ ცოდნა ყველაზე მეტად იმას აქვს, ვინც ღმერთთან ახლოსაა, ხომ? და ამიტომაც შემთხვევით ის არ არის აქედან გამომდინარე, რომ სამონაზვნო დასი გამორჩევა ეკლესიის წინამძღვრებისა გულისხმობ ეპისკოპოსებს. ეპისკოპოსები სწორედ სამონაზვნო დასიდან არიან გამორჩეული, ანუ ეკლესიის მმართველები არიან ეპისკოპოსები, ეპისკოპოსთა ეს კრება, ანუ სინოდი მართავს ეკლესიას მოგვეხსენება და ამიტომაც არის ესე იგი მონაზვნობა განსაკუთრებული მოვლენა ეკლესიის ისტორიაში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რაც უკვე აღნიშნე, რომ ესენი არიან ღვთისათვის თავშეწირული ადამიანები, ღმერთთან ყველაზე ახლოს მყოფნი თამეთი ცხოვრების წესით და ამიტომაც ისინი არიან ყველასათვის მნიშვნელოვანი და მათი სწავლება, მათი სიტყვა ყოველთვის გადამწყვეტი იყო ეკლესიის ისტორიაში. ჩვენ თუ თვალს მივოდევნოთ აი ეკლესიის ისტორიას, ვნახავთ, რომ ყოველთვის როცა ეკლესიას განსაკუთრებული განსაცდელი ჰქონდა, მაგალითად ხატმებრძოლობის პერიოდი შეიძლება გავიხსენოთ, გადამწყვეტი სიტყვა თქვეს სწორედ სამონაზვნო დასის წარმომადგენლება და მათ კიცედ დაიცვეს ჭეშმარიტი სწავლება ხატაყვანისჩენის შესახებ. მაგალითად მაქსიმე აღსარებელი შეგვიძლია გავიხსენოთ, რომელიც ხო ერთი რიგითი მონაზვნი, მას საუდელო ხარისხიც კი არ ჰქონდა, მაგრამ მაქსიმე აღსარებელმა ფაქტობრივად შეგვიძლია ასე ვთქვათ, ყველაზე ხმამაღლა ის გამოდიოდა მაშინ მონოთელიტობის ერესი, როდესაც გაჩნდა ცრუ სწავლება მორიგი, ასე ვთქვათ, პირადად მარტო უპირისპირდებოდა, შეგვიძლია ასე ვთქვათ, ამ ცრუ სწავლებას და გაიმარჯვა კიდეც ამ ბრძოლაში, მიუხედავად იმისა, რომ მას ეს თავის გაწირვის ფასად დაუშვდა. ასე რომ ეს განსაკუთრებული ადამიანები არიან სამონაზვნო დასში შეკრებილნი და მათი მნიშვნელობა არის განუზომელი თითოეული მორწმუნისათვის და ზოგადად მთელი ეკლესიისათვის, რა თქმა უნდა. გიორგი, ზოგადად როდიდან იღებს დასაბამს სამონაზვნო ცხოვრებაზე? ხო, სამონაზვნო ცხოვრებას რაც შეეხება, ჩვენ ასე შეგვიძლია დავიწყოთ, რომ ზოგადად რაც ქრისტიანობა არსებობს, ასკეტური სულისკვეთებას თავისთავად ხედავ ყოველთვის არსებობს ქრისტიანობა, ეს იმთავით ასკეტურ ცხოვრებას ნიშნავს და მონაზვნობა ხო სწორედ ასკეტური ცხოვრება არის. და ამის გამოვლინება ჩვენ გვაქვს ადრეულ ქრისტიანობაში ქალწულობის სახით, ანუ რას ნიშნავს? ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც ესე იგი უქორწინებელ ცხოვრებას აირჩევდნენ და შეიძლება სახლში ცხოვრობდნენ, ქალაქში ოჯახთან ერთად, მაგრამ ესეთი თვითშეზღუდვის აღთქმას დებდნენ, და ესე თვითშეზღუდვით ცხოვრობდნენ, ასე ვთქვათ. მაგრამ ეს ჯერ კიდევ მაინც არ იყო ესეთი მონაზვნობის როგორც ინსტიტუტის არსებობა. მონაზვნობა დასაბამს იღებს მეოთხე საუკუნის დასაწყისიდან ეგვიპტეში დაარსდა პირველი მონასტრები და მოთავე ამ სამონაზვნო ცხოვრებისა, როგორც მიჩნეული, ეს არის ანტონი დიდი, ყველასათვის ცნობილი მამა და მონაზონთა მამამთავარი, ასე მიჩნევა მეოთხე საუკუნის დასაწყისში, როგორც მოგახსენეთ და მეორე დიდი მამაც იხსენიება მასთან ერთად, ეს არის პახუმი დიდი. აი ეს ორი დიდი მოძღვარი მიჩნევა მონაზვნობის ფუძემდებლებად და ეგვიპტიდან გავრცელდა მონაზვნობა სირიაში, პალესტინაში, დასავლეთში, რომში და შემდეგ სირია-პალესტინის გზის გავლით საქართველოში ჩამოვიდა მონაზვნობა, როგორც მოგახსენება, მოგეთ ანტონი დიდი და პახუმი დიდი მეოთხე საუკუნე ეგვიპტე, აი ეს არის მონაზვნობის ისინი არიან და როგორი ტიპიკონით ცხოვრობდნენ სასულიერო. ხო, აი ახლა დიახ, მოგახსენებთ, აქ ესო ანტონი და პახუმი დიდი ორივე იხსენიებიან, იმიტომ რომ ისინი არიან ორგვარი სახის ფუძემდებლები, ასე ვთქვათ, სამონასტრო მოწყობისა. ანტონი დიდი მიჩნეულია როგორც ასეთი ანაქორეტული ტიპის მონასტრის დამაარსებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის ესეთი მონასტერი, რომლის წევრებიც ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად ცხოვრობენ
საკუთარი პირადი, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესი გააჩნიათ და ერთმანეთს მხოლოდ ხანდახან თუ შეხვდებიან, ვთქვათ, ლიტურგიაზე თუ შეიკრიბებოდნენ, ხო? დანარჩენ თავიანთ სენაკში, თავიანთ კელიაში ეწეოდნენ პირად, ასე ვთქვათ, კანონს, რომელიც მოძღვრის მიერ ჰქონდათ დადგენილი. რა შეიძლება მეორე ტიპს ეს არის ძველ ქართულში ასეა ზოგადცხოვრებულთა მონასტერი, ანუ კოინოვიოს ბერძნული სიტყვა, რაც სწორედ საერთო საცხოვრებელს ნიშნავს. ეს ამ ტიპის მონასტრის დამარცხებელი პახუმი დიდი გახლავთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთიანი საძმო არსებობდა მონასტერში და ძმები ერთად ცხოვრობდნენ, ერთად მშრომობდნენ, ერთად ლოცულობდნენ, ტრაპეზი საერთო ჰქონდათ და ასე შემდეგ. რაც შეეხება შიდა ცხოვრების წესს, თვითონ მათი როგორი უნდა ყოფილიყო, ეს თავარი ცხადია გახლდათ ლოცვა, წმინდა წერილში განსწავლა და ხელსაქმე. აი ეს სამი ელემენტი შეიძლება ჩვენ დავასახელოთ. ლოცვა აუცილებლად, რასაც ისინი აღავლენდნენ, წმინდა წერილის სწავლა გახლდათ აუცილებელი ელემენტი, ხანდახან ასე არის ხოლმე, რომ ხანდახან ასეთი აზრი არსებობს, რომ თითქოს სწავლა საჭირო არ არის, ხანდახან ასეთი აზრით შემხვედრია ხოლმე. უნდა ითქვას, რომ ეს ფლად ასე არ არის, ეს მამები ჩვენ ვინც ვიცით და ვინც იყვნენ გამოჩენილი მოძღვრები, ყველა ზეპირად იცოდა თითქმის წერილი, განსაკუთრებული განსწავლულები იყვნენ, რა თქმა უნდა. ხო და ამას ცხადია შრომა ჭირდება თავისებური და ეს იყო მუდმივი წვრთნა საღვთო წერილში, იმიტომ რომ საღვთო წერილზე იყო დაფუძნებული მთლიანად მათი ცხოვრება. მათი ცხოვრების მოწყობა იყო წერილიდან ამოღებული, ასე ვთქვათ, ეს მითითებანი ამის შესახებ. და მესამე რაც მოგახსენეთ, ეს იყო ხელსაქმე, ხელსაქმეს რაც შეეხება ეს მათ ასე ვთქვათ, საკუთარი თავის რჩენისთვის საჭირდებოდათ, ამზადებდნენ სხვადასხვა ნაკეთობებს, ვთქვათ, კალათებს ან რამებს გავს და ეს იყო ასევე მნიშვნელოვანი ლოცვისა და წერილში განსწავლის გარდა მათი ცხოვრების შემადგენელი ელემენტი. ასე შეიძლება მორჩილებაც გიორგი, ხო? წინამძღვარი განაგებდა. დიახ, ეს რა თქმა უნდა აუცილებელი ელემენტი არის და ეს კი კარგია რომ აღნიშნეთ, შეიძლება ითქვას თავარიც ელემენტიც, იმიტომ რომ ადამიანი როდესაც მონასტერში მიდის, ის მთლიანად მიანდობს თავის თავს წინამძღვარს. ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი. რაც შეეხება სხვადასხვა ანტონი დიდს და ესეთ გამორჩეულ ფიგურებს, ისინი ეს უნიკალური მოვლენა გახლავთ. ახლა მას ვინმე წინამძღვარი არ ყოლი, ვერ ვიტყვი ჩვენ ანტონი დიდს ვინმე წინამძღვარი ყავდა თუ არა, შეიძლება პავლე თებელი დასახელდეს, მაგრამ ანტონი მაინც მარტო დგამს ამ პირველ ნაბიჯებს. ეს განსაკუთრებული მოვლენა არის, მაგრამ აი სხვები მის შემდგომ რომლებიც მოდიან, ისინი მის გზას მეყვებიან უკვე და მორჩილება გულისხმობს სწორედ იმას, რომ მოძღვარში შენ ხედავ ღვთის ხატს და მთლიანად მას მიანდობ შენს ცხოვრებას, შენს ასე ვთქვათ, იმ გასავლელ გზას, მთლიანად მისი ზურგის ყვალდაკვალ მიდიხარ. ერთი ეპიზოდი გამახსენდა, ჩვენ გვახსოვს ალბათ ყველა წმინდა წერილიდან, როცა მოსე ეუბნება უფალს, რომ ახილვინეო შენი სახე. მაგრამ უფალი ეუბნება, რომ ვერ იხილავ ჩემს სახეს, რომ მხოლოდ ზურგის ხილვა შეძლებ. ამას გრიგოლ მასელი ასე განმარტავს, რომ ზურგის ხილვა სწორედ ამას ნიშნავს, რომ მოძღვრის ზურგს უნდა მიყვებოდე და მის ყვალდაკვალ უნდა აიარო. ეს არის გადარჩენის გზა. თუ მოძღვარს პირისპირ შეხედავ, მაშინ ესე იგი საპირისპიროდ მიდიხარ და ეს უკვე სიკვდილის, ესე იგი დაღუპვის მომტანი იქნება. ასე რომ მოძღვრის ზურგს უკან მიყოლა მის ყვალდაკვალ სიარული, ეს არის მორჩილების გამოხატულება და ეს იყო უპირველესი ერთ-ერთი ასევე მთავარი გამსაზღვრელი ამ სამონასტრო ცხოვრებისა და ბუნებრივია რომ ვინც ასე იგი ამ ჯვარს აიღებდა, მას წინდაწინვე თავი ამისთვის უნდა გაემზადებინა, რომ თავისი ნება უნდა დაეთმო და მთლიანად მოძღვრის ლოცვა კურთხევის ქვეშ უნდა დაეწესებინა თავის თავი. კეთილი, აი ჩვენს ქვეყანაში რა ხდება ამ კუთხით? თქვა ბრძანეთ, რომ შემდგომში უკვე გავრცელდა. ხო, ჩვენს ქვეყანაში რაც შეეხება საქართველოში მონაზვნობის გავრცელებას არის ცალკეული, ასე ვთქვათ, ცნობები, ადრეული ცნობები, მაგრამ როგორც მიჩნეულია მეცნიერთა შორის და ეს არის დამკვიდრებული აზრი, საქართველოში სამონასტრო ცხოვრების შემოტანა უკავშირდება ასურელ თუ სირიელ მამებს. 13 ასურელი მამა იონე ზედაზნელის ხელმძღვანელობით, წინამძღოლობით შემოვიდნენ საქართველოში და მათ დააარსეს მონასტრები საქართველოში მრავალ ადგილას და აი აქედან იწყება საქართველოში სამონასტრო ცხოვრება. და რომელიც მე კიდევ უფრო გავრცელდა და კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიდა და საინტერესოა რომ მე თვითონ წეს-განგებით მხარესაც შევეხებოდი თქვენი ნებართვით. საქართველოში გვაქვს საინტერესო ვითარება ამ წეს-განგების ტექსტების თვალსაზრისით, ეს მინდა აღნიშნო, რომ გვაქვს რამდენიმე ეტაპი, ასე ვთქვათ, კურთხევანის განვითარებისა და სხვადასხვა გვაქვს ისეთი ძველი წეს-განგებების მონაზვნად აღკვეცისა,
რომელიც თვითონ ბერძნულ დედნებში შემონახული არ არის და რომელიც შეიძლება სწორედ იოანე ზედაზნელის ან ცოტა მოგვიანებით გრიგოლ ხანძთელის დროინდელი ვითარების ამსახველიც კი შეიძლება იყოს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ეკლესია, როგორც ამას განმარტავენ თავისი, ასე ვთქვათ, ისტორიის ადრეულ ეტაპზე უფრო მეტად საღვთისმსახურო ტრადიციის მხრივ დაკავშირებული იყო იერუსალიმთან. შემდგომში, როდესაც კონსტანტინოპოლი, ასე ვთქვათ, გახდა დომინანტი ამ საღვთისმსახურო თვალსაზრისით, ათონელი მამების მოღვაწეობით უკვე ათონურ ტიპიკონზე გადავიდა, ასე ვთქვათ, ეკლესია. აი ძველი წესები თანდათან დავიწყებას მიეცა. და ჩვენ გვაქვს ის ძველი ტრადიციის წეს-განგებანი, რომელიც სინულ ხელნაწერებში გახლავთ შემონახული და რომელიც არის შეიძლება ითქვას უადრესი სახე მონაზვნად აღკვეცისა, ბერძნულში ყოველ შემთხვევაში ისეთი ტექსტები შემონახული არ არის. შემდგომი ეტაპი, რაც შეეხება მონაზვნად აღკვეცის წესისა, ეს არის უკვე ათონელთა მიერ თარგმნილი კურთხევანი. ეს უკვე ისეთი ტექსტია, რომელიც ანალოგის დაძებნას ბერძნულში შეიძლება. ეს განხორციელდა დაახლოებით მე-11 საუკუნეში გიორგი თაწმინდელის, გიორგი ათონელის მიერ, ხოლო მესამე ეტაპი კურთხევანის გადმოთარგმნისა ქართულად უკვე მე-18 საუკუნეს უკავშირდება და დღეისათვის მოქმედი კურთხევანი, რაც ჩვენ გვაქვს, სწორედ ეს მე-18 საუკუნეში გადმოთარგმნილი და რედაქტირებული კურთხევანი არის, რაც დღეს მოქმედებს ჩვენთან. და ჩვენთან როგორ არის წარმოდგენილი ეს საღვთისმსახურო წესი? საღვთისმსახურო წესი დღეისაც რაც შეეხება დღეს ჩვენთან ისეთივე როგორც არის საბერძნეთში და იმიტომ რომ ეს იცით როგორ არის მე-17 საუკუნეში გამოიცა ბერძნული კურთხევანი ბეჭდური პირველად. აი ბეჭდური კურთხევანის გამოცემით ფაქტობრივად ბეჭდური კურთხევანების გამოცემა როდესაც დაიწყო, მაშინ ფაქტობრივად დასრულდა ეს სხვადასხვაგვარი სახეობების არსებობა ამ სამონაზვნო წესზე. უნდა ითქვას, რომ ეს განსხვავება რაღაც არსობრივ განსხვავებას არ გულისხმობს. ხადია ეს ძირითადად ერთი და იგივე სახეობა იყო, რაღაცა ნიუანსობრივი სხვაობები შეიძლება ყოფილიყო. და ამ დღეს ჩვენ რაც გვაქვს, იგივე არის საბერძნეთშიც, ბერძნულ კურთხევანშიც და სხვა მართლმადიდებლური ქვეყნების კურთხევანშიც. ახლა რას გულისხმობს დღევანდელი წესი? დღევანდელი წესი გულისხმობს სამ განგებას, ასე ვთქვათ, სრულად მონაზვნად აღკვეცის წეს-განგება, რაც არის სამ პუნქტს მოიცავს. პირველი არის ასეთი. წესი ანაფორის, შთაცუმისა და კონკულის დახურვისა, ესე ქვია. მეორე არის კურთხევა მცირისა სქემისა, რომელ არის მანდილი, ესე იგი მაზარა, ესე იგი არის მაზარა და მესამე გახლავთ წესი და განგებაი წმინდისა და ანგელოზებრივისა სქემისა, თქუმული წმინდისა ბასილევისა. აი ეს სამი საფეხური არის. ახლა რაც შეეხება ამ სამი საფეხურის ურთიერთმემართებას, ასეთი რამ უნდა ითქვას, რომ პირველი, ანუ ანაფორის შთაცუმა და კონკულის დახურვა, როგორც არის, ფიქრობენ, რომ უნდა იყოს გვიანდელი გაჩენილი, ასე ვთქვათ. დაახლოებით მე-14 საუკუნეში ჩანს იგი ატოპედის მონასტრის ერთ-ერთ ხელნაწერში. რატო უნდა გაჩენილიყო? უნდა გაჩენილიყო სავარაუდოდ, იმიტომ რომ როცა მონასტერში მიიღებდნენ ადამიანს, მას შესაბამის სამოსით შემოსავდნენ, ხო? და ამ შესაბამის სამოსის შემოსვას მიანიჭესო, როგორც ფიქრობენ, განსაკუთრებულად ატვირთვა. იმიტომ რომ ერთი მხრივ ადამიანს რო არ გაეძრო იგი მალევე და არ წასულიყო, და ან ვინც ახალ მოსული იყო, კარგად დაფიქრებული იყო რამაბიჯს განდა. ამიტომაც ეს თავიდან თუ უბრალოდ შემოსავდნენ მას, მე უკვე წარმოთქვამდნენ ლოცვებსაც, ამ წესში ორი ლოცვა არის, ჩააცვამდნენ შესაბამის სამოს. ეს შესაბამის სამოსი არის რა, მანტია, შიდა კაბა, ასე ქვია დღევანდელ მეტყველებაში და კონკული, ანუ თავსაბურა. აი ეს სამი ელემენტი არის, ასე ჩააცმენ. ხო და მოკვეცავდნენ თმებს. როცა ადამიანზე აი ეს ყველაფერი აღესრულება, ბუნებრივი ეს ნიშნავს, რომ მას ასე ადვილად ამის გახდა და წასვლა აღარ შეუძლია. და ამიტომ ჯერ კარგად უნდა დაფიქრდეს სანამ ამას. ამიტომაც აი ეს მიტო გაჩნდა მოგვიანებით, ესე იგი მე-14 საუკუნეში. ხო, რაც შეეხება მცირე სქემას, მცირე და დიდი სქემა, ეს საინტერესო მოვლენა, ფიქრობენ, რომ საკმაოდ ძველი დროიდან არსებობდა. სწორედ არის ესეთი მოსაზრება და ესეც ძველი დროიდან არსებობს, რომ მცირე და დიდი სქემა უნდა იყოს, დღესაც უჭერს ამას მხარს ზოგიერთი, მიაჩნიათ, რომ მხოლოდ ერთი სქემა უნდა იყოს, სქემა ერთია. ვინც ამას ამბობდა პირველი, ყველაზე ადრე რომ სქემა არის ერთი და ის არ შეიძლება იყოს მცირე და დიდი, არის მე-9 საუკუნის მოღვაწე თეოდორე სტუდიელი, რომელიც ამბობდა, რომ უნდა იყოს ერთი სქემა, მაგრამ აღნიშნავ რა ხან ამბობს რომ გინათური ერთი სქემა და როგორ ასაბუთებდა გიორგი? აი როგორ მოგახსენებთ ხო როგორ ასაბუთებდა მაგრამ რა ხან ეს ამის აღნიშნავენ აუცილებლად ესე რა ხან ამბობდა რომ ერთი უნდა იყოს ესე იგი ორი უკვე არსებობდა და ამიტომ პირისპირდა ხა თეოდორე სტუდიელი რატომ ამბობდა ერთი უნდა იყოს თეოდორე სტუდიელს მიაჩნდა და სხვებსაც სავარაუდოდ მიაჩნდათ რომ ესე იგი მონაზვნად აღკვეცა ეს არის მეორე ნათლობა
არის პარალელები არის დაძებნილი თეოდორე სტუდიელის მიერ, ეს არის იგივე ნათლობა, ეს არის იგივე ცოდვათა იგივე ნათლობა არა ასე ვიტყვით, მეორე ნათლობა, ნათლობის ტოლფარდი ასე ვთქვათ მოვლენა და არის პარალელები დაძებნილი ნათლობასა და ამ აღკვეცას შორის მოგახსენებთ პარალელებსაც ამ წუთში, ხო და ის ამბობ რა ხა ნათლობა არის ერთი, ხო, ეს აღკვეცაც სქემაც უნდა იყოს ერთი. რაც შეეხება პარალელებს. მაგალითად ასეთი, როცა ადამიანი მოსანათლად მიდის, ის განიძარცვავს ტანსაცმელს, სანამ ემბალში ჩავა. ხო, მაგაც ასე, როცა აღსაკვეთად მოდის, უნდა განიძარცვოს ის საერო ტანსაცმელი. არის აღთქმის დადება იქ ნათლობაში, რომ განეშორება სატანას, შეუდგება ქრისტეს და წარმოიქმნებს წამსი. აქაც არის აღთქმების დადება, რომ ის მონაზვნად აღიკვეცება, ის ამბობს, რომ დაადგება მორჩილებაში, უპოვარებაში, ქალწულებაში, ასე შემდეგ. შემოსვა იქაც არის და აქაც არის, ემბაზიდან ამოყვანის შემთხვევაში შემოსავენ მას, ასევე აქაც არის, სანთლის მიცემა იქაც არის და აქაც არის, სახელის დარქმევა იქაც არის და აქაც არის, ზიარება იქაც არის და აქაც არის, ასე რომ ეს პარალელები რომ არსებობს, თეოდორე სტუდია ამბობდა, რომ ეს არის აი ნათლობის ასე ვთქვათ ტოლფარდი მოვლენა და ამიტომაც უნდა იყოს ერთი სქემა, ხო? თუმცა უნდა ითქვას, რომ საბოლოოდ ეკლესიაში ეს ამას მაინც ვერ დამკვიდრდა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენ მე-11 საუკუნის ბერძნულ ხელნაწერებში გვაქვს მცირე სქემა, მიკრონ სქემა იქნება განმარტოთ მაყურებლებისთვის გიორგი ვინც არ იცის სხვა სქემის მნიშვნელობა და რა განსხვავებებია მცირე და დიდ სქემას შორის. დიახ, ახლა თვითონ ტერმინი სქემა ბერძნულის მიხედვით ნიშნავს იერსახეს, ანუ გარეგნული იერი, შესახედაობა, ფორმა. შესაბამისად, ტერმინში სქემა იგულისხმება სამონაზვნო შესამოსლის რაღაცა ერთიანობა. აი რასაც ჩააცმევენ ადამიანს, იმიტომ რომ როგორ არის იცით, რომ შეიმოსება მონაზვნად თან მიმდევრულად არა შესაბამისი სამოსით. ბოლოს ნათქვამია ძმამ ჩვენან მიიღო წვიდაი და ანგელოზებრივი სქემაი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აქ ტერმინში სქემა იგულისხმება სამოსის ერთობლიობას. ახლა რას ნიშნავს სრული სამონაზვნო სქემა? ანუ რა კომპონენტებისგან შედგება ეს სრული, ანუ დიდი სქემა. ჩამოვთვალოთ ესე იგი, ეს არის როგორც ვთქვით 6 კომპონენტი. ეს არის კვართი, აბას რომ იზახიან სხვანაირად, კვართი, ესე იგი სარტყელი, მანტია, სქემაი, ასეთი სამოსია, ამას განმარტავთ ცალკე, სანდალი და კუნკული, ანუ თავსაბურავი, სანდალი, გასაგებრო ფერცაცმელი. ესე იგი ეს 6 სამოსია. მცირე სქემა ნიშნავს იმას, რომ ეს 6-ვე მას არ გადაეცემა. გადაეცემა აქედან მხოლოდ ნაწილი. არა 6-ვე, არამედ მხოლოდ ნაწილი. აი რა გადაეცემა? არა მცირე სქემა, ამის მიხედვით ეს სხვადასხვა განგებაში, სხვადასხვა რედაქციაში, სხვადასხვა ტრადიციაში სხვადასხვანაირად არის. დღევანდელი ვითარების მიხედვით, აი დღეს რაც მოხდა, გადაეცემა 5 ელემენტი და მე-6 არ გადაეცემა. მე-6 რა არის? რომელი? აი მე-6 არის სქემაი, რაც ვთქვი, ესე იგი, ხო, სქემაი ქვია, ასე ქვია ჩვენს ტრადიციაში. ესე იგი, კიდევ ერთხელ რომ მცირე სქემის მიხედვით დღეს არსებული ტრადიციით, მცირე სქემის მიხედვით გადაეცემა კაბა, სარტყელი, მანტია, სანდალი და კუნკული. აი ეს მე-6 სქემაი, ესე ქვია ძველ ქართულში მას არ გადაეცემა და ეს უკვე შენახულია ასე თქვა დიდი სქემისათვის. და ამამეს რო შეიმოსება ამ ყოველიოს 5-ს, ნათქვამია ძმამან ჩვენან მიიღო წინდი დიდისა და ანგელოზებრივისა სქემის. ესე იგი ეს ყველაფერი არის წინდი, წინაპირობა. ხო და ეს ყველაფერი არის მეგობარი მოსამზადებელი საფეხური აი ამ დიდი სქემისთვის, ასე განიხილება. მაგრამ იცით როგორ არის ხო რა შეიძლება მე-6-ს მოდი განმარტოთ, ბარემ ის მე-6 ქართულში ქვია მას სქემაი. და ბერძნულში ქვია ანალავონ, ესეც სიტყვა, სლავურშიც არის ანალავ. ანალავონ ტერმინი თავის მხრივ ბერძნულის მიხედვით თუ განმარტავთ, ნიშნავს აღებას. ესმით ანალამბანო ესეც ნარს. აღება რატომ ქვია? სიმბოლურად აი სამოსი მოასწავებს ჯვრის აღებას და ქრისტესთვის შედგომას. და მართლაც მასზე არის ჯვრები გამოსახული, ალბათ ყველას გვინახავს ესეთი, რაღაც ოლარის მსგავსი ესეთი და წითლად ხო. აი ამას ნიშნავს, ესე იგი, ეს სამოსი ნიშნავს ჯვრის აღებას და ქრისტესთვის შედგომას და აი ეს არ მიეცემა ხოლმე მცირე სქემას. მაგრამ ეს საინტერესო დეტალი რა არის იცით რომ ამ მცირე სქემა ავლენს ჩვენ თუ თვალს გავადევნოთ ისტორიას ასე ვთქვათ მისწრაფებას იმისაგან რომ თანდათანობით შეითვისოს დიდი სქემის ყველა ელემენტი. კერძოდ აი სამონაზვნო აღთქმები რომელიც არის უზე კითხვა მიგება იმართება რაისათვის მოსრულ ხარ ძმაო და თუ დაადგრებდი ახ ეს თავდაპირველად ფიქრობენ რომ დიდი სქემის ნაწილი უნდა ყოფილიყო. თუმცა მე გადმოვიდა მცირე სქემაშიც და ერთი და იგივე ტექსტი გვაქვს ორივე იქაც და აქაც. გარდა ამისა, ამ სქემას რაც შეეხება ეს 5 კომპონენტი რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ და რაც კუთხემაში წერია რომ უნდა ჩააცვა აღსაკვეთს.
კურთხევნაში არ წერია, მაგრამ აღსაკვეთს მეექვსე რამესაც აძლევენ დღევანდელ პრაქტიკაში და ეს მეექვსე რამე არის მცირე პარამანი. ალბათ ესეც ცნობილია ხო, ვინც ამ თემით ინტერესდება. ეს არის ასეთი სამოსი, რომელიც არის ოთხკუთხა ქსოვილი, ზედ დაწერია იქაც ჯვარი გამოსახული და წარწერა ასეთი საწერტენი უფლისა იესოსი, ხორცდაშინა ჩემთან მიტვირთავნეს აწერია. ამ ოთხკუთხა ქსოვილის ოთხივე კუთხიდან ასეთი ზონრები გამოდის და მაგდება მკერდზე იკვრება ესენი ჯვარზე მაგდება. ხო და აი ამან ჩაანაცვლა ის სქემა, რომელიც ჩვენ წელან განმარტეთ და ფაქტობრივად დღევანდელ მცირე სქემოსნებს ჩვენ საეკლესიო ტრადიციაში ყოველ შემთხვევაში ასე ნამდვილად აქვთ 6-ივე კომპონენტი, რაც დიდ სქემოსანს აქვს. ხო, ფაქტობრივად ამიტომაც აღნიშნავი, რომ ამ მცირე სქემამ პრაქტიკიდან თითქმის განდევნა ის დიდი სქემა და ის იშვიათად თუ აღესრულება ხომ, რაც განსაკუთრებულ შემთხვევაში ვინმეს თუ აღკვეცავენ იმ სქემაში, და უკვე ყველაფერი მიღებული აქვს, რაც შეიძლება. და აი განსაზღვრა როგორ ხდება, თქვათ, ვინ აღიკვეცოს დიდ სქემაში, ვინ მცირე სქემაში? ხო, იცით არის ზოგადად ეს ასეთი გამიჯვნა, როცა მოხდა თავის დროზე თეოდორე სტუდიელამდე, ესე იგი და მე რასაც თეოდორე სტუდიელი შეეწინააღმდეგა, თუმცა მაინც ბოლომდე მისი აზრი ვერ იქნა, ასე ვთქვათ, ვერ გაიმარჯვა ის მაზრმა. ეს ალბათ აქედან გამომდინარე იყო, რომ ყოველთვის იყო მონაზონთა შორის რაღაც რანგირება, ერთგვარი ვიღაც არის ახალმოსული და ვიღაც არის უკვე გამოცდილი. ხო და ამიტომ ახალმოსულეს მიეცემოდა წინდი, ასე ვთქვათ, და როცა ადამიანი რაღაცა სამფეხურებს გაივლის და მე უკვე მას მიეცემოდა სრული სამონაზვნო სქემა და ასე ვთქვათ, რომელიც უკვე სრულყოფილ ცხოვრებას იყო შემდგარი. და ესეც საინტერესო დეტალია სხვადასხვა, რომ ჩვენ წეგან ნათლობას შორის გავავლეთ, პარალელები ნათლობასა და სქემას შორის და იცით როგორ არის აი მცირე სქემის შინაარსი, ტექსტების შინაარსი და უფრო მეტად არის სინანულის გამომხატველი. ხოლო დიდი სქემისა უფრო მეტად არის ასეთი შინაარსის მატარებელი, რომ სრულყოფილ ცხოვრებას შეუდგა ადამიანი და ლოცულობთ იმის, რომ კიდევ უფრო მეტად წარმატოს იგი ამ სრულყოფილ ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, მცირე სქემა უფრო მეტად რაღაცა ესეთი მონანიების სინანულის ეტაპია თითქოს, ხო და ეს დიდი სქემა უფრო სრულყოფილი ცხოვრების ეტაპი. ამიტომაც დიდი სქემა უფრო მეტად არის პარალელიურება დიდ სქემასა და ნათლობას შორის, რომელიც სრულყოფილ ცხოვრებაში შესulis, ესე იგი, საფეხური გახლავთ, ხო რომ მცირე სქემა სინანულსა და აღსარებასთან უფრო, ასე ვთქვათ, პარალელში შეიძლება განვიხილოთ, რომ ადამიანი რაღაცა ჯერ კიდევ განწმენდის ეტაპს გადის, ასე ვთქვათ, ხო. ამიტომაც ვის შეიძლება მიეცესო თქვენ რომ იკითხეთ, შეიძლება მიეცეს ხადია იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე მზად არიან, ასე ვთქვათ, რაღაცა სრულყოფილი ცხოვრებისათვის, რომლებსაც უკვე ეს განწმენდელობითი ეტაპი, ასე ვთქვათ, გავლილი აქვთ და რომლებიც უკვე ასე ვთქვათ, გამტკიცებულნი არიან ამ სამონაზვნო მოწოდებაში დაახლოებით ასე შეიძლება ითქვას, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მცირე სქემის მატარებელი, თქვათ, მონაზონი არ არის. არა, ეს უბრალოდ შიდა სამონაზვნო, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაღაც ერთგვარი დაყოფა არის. ხო. გიორგი, დასასრულისკენ ასე საინტერესოა, თქვათ, განსხვავებები ბერის და ამ შემთხვევაში დედების აღკვეცის დროს, თქვათ, განსხვავებები. დიახ, იცით რა, განსხვავებებს ჩვენ ვერ დავასახელებთ. საინტერესო ერთნაირად აღესრულება. კი, ახლა წესი რაც გვაქვს, აი გიორგი მთაწმინდელის კურთხევანი ჩვენ თქვით, იქ ერთი წესია მოცემული, არ არის მამების და დედების, ასევე მე-18 საუკუნის კვიპრიანე სამთავნელის მიერ გადმოთარგმნილ კურთხევნში ერთი წესია, მამების და დედების არ არის, მაგრამ ძველ ტრადიციაში როგორც ჩანს იყო განსხვავება, მაგრამ ტიპიკონური თვალსაზრისით არ მგონია განსხვავება ყოფილიყო. წეგან ხსენებულ სინურ ხელნაწერებში, სადაც ჩვენ აღკვეცის უძველესი სახე გვაქვს, მოცემული იქ არის ლოცვები ჩართული დედათა აღკვეცის, დედათ დიაკონთა კურთხევის ესეთი, ანუ ხო, ესე იგი დედათა აღკვეცა იგულისხმება, ერთ ასეთი ლოცვები არის. მაგრამ იქ რაღაცა ტიპიკონურ განსხვავებაზე ვფიქრობ, საუბარი არ უნდა იყოს, ანუ ეს ლოცვები უნდა წარმოთქვა მაშინ, როდესაც დედების აღკვეცა ხდება, მაგრამ წეს-განგებითი მხარე იგივე არის, უბრალოდ ერთ ლოცვას ჩანაცვლის მეორე, რომელიც დედებს შეეხება. შესაძლოა ასეთი ადრეულ ბერძნულ ტრადიციაშიც უნდა ყოფილიყო, ანუ დედათა აღკვეცის სპეციალური ლოცვები, ასე ვიტყვით. ოღონდ განგება კიდევ ერთხელ გამოვით იგივე არის. არის ასეთი ყველაზე ძველი ბერძნული ხელნაწერი მე-8 საუკუნისა. თარიღდება ბარბერინის კურთხევანი, ასე ქვია. იქ არის დედათა აღკვეცის ლოცვებიც ასევე. ხო, მაგრამ დღევანდელ პრაქტიკაში, როგორც მოგახსენეთ, არის ერთი წესი, მხოლოდ რომელიც დედებზეც ვრცელდება და მამებზეც ვრცელდება. ასე შეგვიძლია ვთქვათ. კეთილი, გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, საინტერესო თემაა და დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვეწვევით შუადღეში. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. დიდი მადლობა, კარგად გრძანდება.